მე გახლავართ შალვა მაისურაძე, ქალაქ თბილისის საკრებულოს წევრი, ნაძალადევის რაიონიდან, კერძოდ მე-19 ოლქიდან. სისტემატიურად ჩვენ ბიუროში ვიღებთ მოქალაქეებს, მათ პრობლემებს შესაბამისად ვისმენთ, ადგილზე ლოკაციებზე გავდივართ თუ რამე ადგილზე სანახავი გვაქვს. არის აღნიშნული საკითხები, როგორც მოგეხსენებათ, ნაძალადევის რაიონი ძველი უბანია, ძველი აშენებული უბანია და პრობლემები ბევრია. არის პრობლემები, რომლებიც მოუგვარებელია და დრო ჭირდება, არის პრობლემები, რომელიც მყისიერად მოგვარებადი არის და აღნიშნულ საკითხებში მოსახლეობას შუამდგომლობებს უწევთ და მალევე ვაგვარებთ. გვაქვს აქტიური კომუნიკაცია მოსახლეობასთან და ნებისმიერ საკითხზე შეუძლია ჩვენ ამომრჩეველს, ჩვენ მოსახლეობას მოგვმართოს როგორც სოციალური ქსელით, ასევე ჩვენი ბიუროს საშუალებით. მოსახლეობასაც ხვდება ხშირად, როგორც შესაძლებელია, ანუ შეხვედრებზე ვეწერებით, ვისაც რამე პრობლემა გვაქვს და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ შეძლებს იმის მოგვარებას, რასაც დაგვკვირდა. ეხლა ვიმყოფებით დადიანის მეორე მიკრორაიონში, მეორე კორპუსის ტერიტორიაზე, სადაც უსახური ავტოფარეხების ნაცვლად მოსახლეობის თხოვნის შემდეგ მოეწყო და განახლდა ადგილობრივი ინფრასტრუქტურა, სადაც არის სპორტული მოედანი, სკვერი და მოსახლეობა ამით სარგებლობს და კმაყოფილია. ასევე 10 სადარბაზოიან შენობაში 5 ლიფტი უკვე ჩანაცვლდა, ხუთსაც ეტაპობრივად გავაკეთებთ გამგეობასთან ერთად და შესაბამის სამსახურებთან ერთად. ასევე გადაიხურა სახურავი და მოსახლეობა ამითი ძალიან კმაყოფილია. ერისთავის შიხი ნომერ 16-ში ეწყობა ახალი კიბე. მოსახლეობის განცხადების საფუძველზე გამგეობამ აღნიშნული პროექტი დააფინანსა, რითაც 8 ოჯახი ისარგებლებს ახალი კიბით. ვეცდებით, რომ შემდეგ ეტაპზე დაგეგმილი საკითხები რაც იქნება, გამგეობასთან ერთად, შესაბამის სამსახურებთან ერთად დაპირება რაც იყო ჩვენი მოსახლეობასთან, ზედმიწევნით და მაქსიმალურად შევასრულოთ და ამოვწუროთ აღნიშნული პრობლემები. მე ამ უბანში დავიბადე, ამ უბანში გავიზარდე. ნაძალადევში, ნახალოკაში ერთ-ერთი ყველაზე შესანიშნავი ადგილი და გარემო, სადაც შეიძლება რომ ადამიანებმა დაისვენოს, ეს არის კიკვიძის ბაღი, სადაც ინფრასტრუქტურა მოწყობილია როგორც სპორტული, ასევე გამწვანება შესანიშნავი და ჩვენი უბნისთვის განსაკუთრებული ადგილია. ნაძალადევი ერთ-ერთი ყველაზე ძველი უბანია, პრობლემები ძალიან ბევრია, ერთბაშად ერთი ხელის მოსმით ყველაფერს ვერ მოვაგვარებთ, თუმცა ეტაპობრივად პრობლემების შესახებ ვიცით, აქტიურად ვმუშაობთ გამგეობასთან, შესაბამის სამსახურებთან და პრობლემებს ნელ-ნელა ვაგვარებთ.